გამარჯობა. გამარჯობათ, გამარჯობათ. ჩარიცხოთ იყო. კი ბატონო. წვიმამდელი ეროვნულ ნორმალურად და რავი, ყველანაირად გადავუხადოთ თავდაცვის სამინისტროს, ასევე სამხედრო სამსახური თავისი ნებით ცხადად ჩარიცხული იყო წვიმამდელი ეროვნული სამხედრო სამსახური. ჩვენს ჯარისკაცებს უსურვებ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მადლობით წერთ. დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობთ. მადლობა. ნებაყოფლობით და სახელი დირექტორის სახელით. გაწვევისა და რეკრუტირების ეროვნული სააგენტოს დირექტორის წერით და მათ დიდ მადლობას გიხდით ეს სააგენტოს სახელით. მომეწონ იქაური პირობები ძალიან, კმაყოფილი დავბრუნდი ოჯახში. ყველა ქართველს ვუსურვებ, მოეხადოს ღირსეულად სამშობლოს ვალი. მივესალმე, დიახ, რა თქმა უნდა. ამბიცია ძალიან მაღალი აქვს, წავიდა თავისი ნებასურვილით, აპირებს გაგრძელებას ბოლომდეს და მაქსიმალურად ვეცდებით ჩვენც, რომ ხელი შევუწყოთ, რომ თავის თავი დაიმკვიდროს ფართო საზოგადოებაში. წამოვედი ძალიან სხვა წარმოდგენებით აჟიტირებული, კმაყოფილი, რომ საკმაოდ კარგ ხელში დავტოვე ჩემი შვილი რა და როდესაც რეკავს და ვეკითხები როგორ ხარ, ბავშვმა მითხრა, რომ ანუ სახლშია რა, იმდენად მოწონს სიტუაცია აბსოლუტურად ყველანაირი. ეს ნაბიჯი არ არის მხოლოდ მათი არჩევანი, ის მოდის ოჯახებიდან, სადაც ბავშვობიდანვე ასწავლიან ღირსებას, პატივისცემას და იმ ღირებულებების დაცვას, რაც ამ ქვეყანას აერთიანებს. მშობლებს გადაეცათ სააგენტოს დირექტორის მადლობის წერილები პატივისცემის ნიშნად ამ მნიშვნელოვან პერიოდში მათი მხარდაჭერისა და ოჯახური ძალისხმევისთვის.